სალამ ალეიკუმ საჰიბ. უნდა რაღაცით კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მაგრამ კი ვიცით რამაზანი. იქნებ იმიტომ ცუდი ამბავია თქვა და Tell him our consultation about it. პერიოდულად გვიწევს ბაგრამის გუბერნატორთან შეხვედრა. შეხვედრის დროს ძირითადად განვიხილავთ პრობლემატურ საკითხებს, რომელიც ეხება ოპერაციის შესრულებას. ვცვლით ინფორმაციას სირთულეების შესახებ. ამასთანავე ვაფასებთ ჩვენი ქვედანაყოფების მოქმედებას, როგორ მოქმედებენ მოსახლეობასთან, ადგილობრივ ძალებთან, როგორიც არის ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის შეიარაღებული ძალები, ასევე პოლიციური ძალები. სულ რამოდენიმე მოკლე ხანია, რაც პოლიციურ ძალებთან ერთად დავიწყეთ პატრულირება და საკმაოდ კარგი შედეგი მოგვცა ამან, რადგანაც ადგილობრივები არიან, მოსახლეობას კარგად იცნობენ, ურთიერთობა დამყარებული აქვთ. მოხარულები ვართ ქართველი სამხედროების აქ ყოფნით. ისინი ჩვენს ქვეყანას და განსაკუთრებით უსაფრთხოების ძალებს ეხმარებიან. მინდა აღვნიშნო, რომ ქართველი ჯარისკაცები ჩვენს პოლიციასთან და შეიარაღებულ ძალებთან ერთად ეფექტურად ებრძვიან ავღანეთის მტრებს და ამისთვის დიდ მადლობას ვუხდით მათ. კოალიციური ძალების მხარდამხარ ქართული დანაყოფები ეფექტურად ურთიერთქმედებენ ავღანეთის ეროვნულ პოლიციასთან და შეიარაღებულ ძალებთან. ისინი ძალისხმევას არ იშურებენ ჩვენი უსაფრთხოების დანაყოფების წვრთნისა და აღჭურვისათვის.